არის ორი კანონპროექტი, რასაც საუბრობ. ერთი არის ზუსტად იგივე, აბსოლუტურად იგივე სიტყვასიტყვით, რაც არის ამერიკაში, და არ ვიცი, ხა ამერიკაში თუ რუსულ კანონპროექტებს იღებენ, ეს ჩემთვის სიახლეა. არ ვიცი. ამაზე ალბათ განმარტებებს გააკეთებენ. მე არ მაქვს ინფორმაცია, მე არ მგონია, რომ ამერიკაში რუსულ კანონპროექტებს იღებდნენ. მეორე კანონპროექტი, რომელიც არის გაცილებით ლიბერალური, რომელიც არანაირად არ მოდის წინააღმდეგობაში ადამიანის უფლებებთან და ერთადერთი, რასაც მოითხოვს, ეს არის გამჭვირვალობა. ამერიკული გაცილებით ხისტი და ძიმია, იქ არის სისხლის სამართლის დანაშაულები, სხვადასხვა რაღაცები და ასე შემდეგ. ხა არ შევალ ამ დეტალებში. რა შეშია საერთოდ სანქციები აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელიც მიღება ხდება საქართველოს პარლამენტში. აბსოლუტურად გაუგებარია.